დღის სხვა სიახლეების საბჭოთა კავშირის ნოსტალგიას პუტინი კიდევ ერთხელ აფიქსირებს პრემიერ-მინისტრის რანგში. თუმის წინაშე ბოლო ანგარიშით გამოსვლისას პუტინმა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვნად ქვეყნის ინტეგრაციული მშენებლობა დაასახელა. პუტინმა აღნიშნა, რომ ევრაზიული კავშირი უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური მოვლენაა. ამიტომაც პუტინმა მომავალი სამი წლის განმავლობაში ყველაზე მთავარ საზრუნავად საბაჟო ეკონომიკური კავშირის ჩამოყალიბება დაასახელა. მიმაჩნია, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ინტეგრაციის გაღრმავება რუსეთის ეკონომიკის და საგარეო პოლიტიკის საკვანძო ამოცანაა. ამაზე მნიშვნელოვანი არაფერია, ამაზეა დამოკიდებული ჩვენი მომავალი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საბაჟო კავშირსა და ერთიან ეკონომიკური სივრცის შექმნა, ჩემი აზრით, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური და ინტეგრაციული მოვლენაა. ვიმედოვნებ, რომ რუსეთს, ბელარუსს და ყაზახეთს სხვა პარტნიორებიც შემოუერთდებიან, რომლებიც დაინტერესებულები არიან უფრო პროგრესული თანამშრომლობით. Putinis bolo angarishi uka shiapases sakartvelos sakamomdeblo organoshits lika beraegvartoba pirdapiratashi parlamentidan lika rogor apaseben kartveli deputatebi kremlis lideris am gantskhadebas. Dia Vladimir Putini evraziuli kavshiris shekmnas sabchota kavshiris daslish dashlis shemdeg mishnolovan geopolitiku da integratsiul movlenad miichnas, tumtsa kartveli deputatebisa da ekspertebis shepasebit Vladimir Putinis am gantskhadebis ukan imaleba rusetis momovali prezidentis survili aghdgenili ikna sabchota kavshiri. Ekspertebisa da politologebis shepasebit Putinis es idea krakhistvis aris ganqanciquli da ekspertebi aseve miichneben rom Vladimir Putinis es idea ganukhortsielebeli. რუსეთი პარალელურად მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში შედის. თუ კი რუსეთში გონიერ ადამიანებს ესმით, რომ შიდა დემოკრატიზაცია საჭირო და მეზობლებთანაც ნორმალური ურთიერთობები, ევრაზიული კავშირის აი ესეთი ფორმის წარმოქმნა სრულ შეუსაბამბლოში მოდის ამასთან. მაგრამ ეს მაინც აჩვენებს, რომ რუსეთში დღეს არის წინააღმდეგობრივი მდგომარეობა და მათი აი ახლად არჩეული პრეზიდენტი აპირებს ისევ საბჭოური პოლიტიკის გაგრძელებას. თუმცა საბჭოთა კავშირის აღდგენის ცდელობა, რუსეთის ფედერაციის მხრიდან გავლენის სფეროების და კანონების ცდელობა, რაც კრახისთვის არის განწირული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც შეეხება საქართველოს, საქართველოს აქვს ევროპული ღირებულებები, საქართველოს არის ევროპული ოჯახის ნაწილი და ეს არის სწორედ ქართული სახელმწიფოს წარმატების ფორმულა და ბუნებრივია ჩვენ ამ მიმართულებით მოძრაობას გავაგრძელებთ. ეს არ არის ხელისუფლების გადაწყვეტილება, ეს არის ქართული საზოგადოების გადაწყვეტილება. ის პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმები, სხვა რეფორმები, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება, სწორედ აი ამის გამოძახილებაა. როგორც ჩანს, პუტინი მიიჩნევს, რომ თავისი პრეზიდენტობის პირველი ორი ვადის დროს მან შეძლო რუსეთის იმპერიის ჩინიდან გამყარება, რუსეთის იმპერიის ესე თქვათ დაშლის შეჩერება, რაც აშკარად ემუქრებოდა ამ ქვეყანას. და ეხლა როცა იგი დაბრუნდა ფორმალურად, ეხლა მისი საბოლოო მიზანი, შემდეგ ეტაპი არის უკვე საბჭოთა კავშირის აღდგენა. და ამისთვის მას, როგორც ვთქვით, საკმაოდ დიდი დრო მიანიჭა რუსულმა კონსტიტუციამ და ეს თემა ამისთვის ხადია ყველაფერი გააკეთოს. სხვა საშუალებით, ეს იქნება ეკონომიკური, ეს იქნება ალბათ ძალადობრივიც, რომელიც ჩვენ უკვე ჩვენ ნახეთ ჩვენ თავზე ვიწვნეთ. პუტინს იმართება ის, რაც ემართებაო ყველა იმ ლიდერს, რომელიც ქვეყანას მართავს ერთპიროვნულად და ქვეყანას მართავს აცლილობის განმავლობაში, ბუნებრივია ეს. ესეთ ხალხი კარგავს საბოლოო ჯამში რეალობის შეგრძნებას და ეჭიდებიან რაღაც ილუზორულ სქემებს, რომლებიც არის წარსულიდან. Putinis am ganzkhadebis shemde gratkmaunda arsebob sashishroeba rom rusetma moaghdinos zetsola sakartveloze. Tumtsa es misgan gasakviri araris, ratgan rusetma ukve moaghdina sakartvelos territoriebis okupatsia da rusuli jari amdromderchebas sakartvelos territoriaze. Am ganzkhadebashi khasgasmita anatkvami rom bevs sashvaleba arikneba gaaketos archevani da soled amashi gamoikhateba rusetis imperiuli ganzrakhva. Mati politika ki asetia, rusets ar sheuzlia sva kveqnebtan normaluri urtiertoba da is amisnatsulat matze kontrols axortsielebs. Ratkmaunda ევრაზიული კავშირის არსებობა უკვე მეტყველებს რუსეთის ინტერესებზე, თუმცა ვფიქრობ, რომ საქართველოს თავისი გზა უნდა განაგრძოს და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოექცეს რუსეთის ზეგავლენის ქვეშ. პუტინმა იმედი გამოთქვა, რომ კავშირს მალე სხვა პარტნიორებიც შეუერთდებიან, თუმცა ექსპერტები და პოლიტოლოგები მიიჩნევენ, რომ ეს წინადადება, პუტინის ეს წინადადება წინააღმდეგობაში მოდის რუსეთშიც კი და ეს ამ წინადადებას განხორციელება არ უწერია. Putinis განცხადების შეფასებებზე პირდაპირ ეთერში ლიკა ბერაია.